მოგესალმებით ძვირფასო მსმენელებო. ეთერშია გადაცემა რეაბილიტაცია დღეს მე მისი წამყვანი ვარ სოფო ტაბაღუა. ჩვენ გადაცემაში გვყავს სტუმარი სალომე ფანჯიკიძე, რომელიც წარმოადგენს ფსიქოთერაპიის სახლ კამარას ფსიქოლოგს. სალომე თვითონ შემოგვიერთდება. გამარჯობა სალომე. მადლობა რომ ჩვენთან ხართ. დღევანდელი გადაცემა ძალიან საინტერესო თემა გვექნება. ეს არის თემა როგორ გავუმკლავდეთ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულებას და ვისაუბროთ სად არის თამაში როგორც ნორმალური ფორმა და სად არის თამაში როგორც რისკი იმის რომ ადამიანი გახდეს დამოკიდებული თამაშის აქტზე. მოგეხსენებათ რომ აზარტული თამაშების დამოკიდებულება აზარტომანია 21 საუკუნისთვის დიდი წვევა, პრობლემა, ამსენით შეპყრობილი ადამიანები კარგავენ თითქმის ყველაფერს, კარგავენ საკუთარ თავსაც კი, კარგავენ ქონებას, კარგავენ ფსიქიკურ ჯანმრთელობას, ფიზიკურ ჯანმრთელობას, ახლობელ ადამიანებს, სიყვარულს და დასაწყის ეტაპზე ყოველთვის არის ხოლმე ესეთი ილუზია, რომ ეს უბრალოდ თამაშია, მე როცა მინდა ამას ავანებებ თავს, მე ვმართავ ამ პროცესს და ილუზიის მიღმა რჩება რეალობა, რომ ადამიანი ვერ წყვეტავს ამ პროცესასაც თამაში შეპყრობილობა ქვია. ეს პროცესი ხდება ზოგჯერ გართობიდან ფულის შოვნის გზა, მოთხოვნილება იმის რომ დანებება თამაშზე რთულდება და ეს არის პროცესი, როცა ადამიანს უკვე ჭირდება დახმარება სპეციალისტების და ახლობელი ადამიანების. სალომე, ძალიან ბევრი წელია მუშაობ დამოკიდებულ ქცევაზე და მით უმეტეს თემა რომელიც დღეს ჩვენი თემაა თამაშებზე დამოკიდებულება. მოგვიყევი ამის შესახებ ზოგადად რა მექანიზმია და რა ფსიქოლოგიური მექანიზმი არსებობს თამაში დამოკიდებულების მიღმა. როდის შეიძლება პიროვნება ჩაითვალოს დამოკიდებულებად აზარტულ თამაშებზე? კი ბატონო, დიდი მადლობა მოწვევისთვის კიდევ ერთხელ. ნამდვილად ესემწვავეთ ალბათ არასოდეს არ მდგარა ეს პრობლემა განსაკუთრებით ჩვენ ქვეყანაში როგორც ეხა დგას, იმიტომ რომ ამ ტექნოლოგიების განვითარების ეპოქაში დაემატა უკვე ინტერნეტ კაზინოებიც და ხელმისაწვდომობა უფრო გაიზარდა თან იმ ჯგუფის მიმართ, რომელსაც აქამდე თქვა კაზინოში ტერიტორიაში არ უშვებდნენ, როგორც არიან არასრულწლოვნები, მათთვის უკვე ხელმისაწვდომი გახდა ონლაინ კაზინო თამაშით. აქედან გამომდინარე ნამდვილად ძალიან მწვავედ დგას ეს პრობლემა. რაც შეეხება თვითონ დამოკიდებულებას, როგორ არის იცით, რომ რა თქმა უნდა ეს იწყება რაღაცა ჩვეულებრივი გართობის მიზნით, ზოგჯერ ან ფულის შოვნის მიზნით, ან რაღაცა არანაირი მნიშვნელოვანი საფუძველი ამას შეიძლება რომ არ ედოს. რავის არ უნდა იყოს რაღაცაზე დამოკიდებული. რა თქმა უნდა და ყველა არავის არ ჯერა რომ ეს ოდესმე მას დაემართება, იმიტომ რომ ადამიანმა იმდენი მაგალითი გვაქვს ირგვლივ, რომ ცხადია წესით უნდა იცოდეს რომ თუ სხვას დაემართა, მეც დამემართება, ხო, მაგრამ თავის თავზე ყველას უჭერს ამის წარმოქმნა და გონიათ რომ აკონტროლებენ და ამის იმედი აქვთ რომ გააკონტროლებენ თავიანთ ქცევას. რაც შეეხება თვითონ დამოკიდებულება, როგორ უნდა განსაზღვროთ, როდის არის ადამიანი დამოკიდებული და როდის არა, ცხადია, ეს ხდება მაშინ, როდესაც ადამიანი უკვე კარგავს კონტროლს თავის ცხოვრებაზე. ანუ რომ გავმარტო ეს რომ დავშალო, ასე ვთქვათ, ეს იქნებოდა დაახლოებით ესეთი მომენტი, რომ როდესაც მისი ყოველდღიური რუტინა, ყოველდღიური ცხოვრება უკვე დამოკიდებულია რაღაცა კონკრეტულზე, ამ შემთხვევაში თამაშზე და მისი დანარჩენი ცხოვრება, ასე ვთქვათ, ეწირება ამას და მას აღარ შეუძლია რომ გაანაწილოს დრო, დაუთმოს დრო თავის სამსახურს, თავის პასუხისმგებლობებს, ოჯახს თუ რა საქმეებიც მას აქვს, ასე ვთქვათ და თავიდან ბოლომდე ხო ჩაფლული ამ თამაშში და მისი ნებისმიერი ქმედება არის იმისკენ მიმართული, რომ ან ითამაშოს, ან მოიძიოს სახსრები, რომ ისე ვითამაშოს. აი ეს არის უკვე როდესაც ხდება დამოკიდებულება. თან არის ესეთი მომენტებიც, რომ ადამიანებს ზოგჯერ დამოკიდებულ პიროვნებებსაც კი ხშირად ბეზრდებათ თამაში, არის მომენტები, როდესაც აიძახიან რომ მორჩა. მე აღარ შემიძლია, უკვე ყელში მაქვს, რაღაც გაისტუმრებენ თავიანთ თვალებს და თქვათ ერთი თვე, ორი თვე არ გაეკარებიან, მაგრამ ისინი ყოველთვის უბრუნდებიან. აი ეს არის უკვე ნამდვილად აი ეს დამოკიდებულების ფსიქოლოგია, რომელზეც ვლაპარაკობთ, როდესაც ადამიანის ფსიქიკაში შემოდის ეს
სურვილი, იმპულსი იმდენად, რომ მას აღარ შეუძლია მას გაუმკლავდეს და თავის თავს წინ აღუდგეს. აი ეს არის უკვე დამოკიდებულება. ეხლა რაც შეეხება მის აგებულებას, როგორც ესეც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ამას ძალიან ხშირად ჩვენთან მოდიან ადამიანები, რომლებიც არიან აზარტომანები, ლუდომანები, ასე ვთქვათ. არასოდეს არ წარმოუდგენიათ ესეთი განმარტება, როგორც ჩვენ მათ ვაძლევთ და ვეუბნებით ესეთ რაღაცას ყოველთვის და ეს მართლაც ასეა. რომ არ აქვს მნიშვნელობა ისინი არიან თუ არა რაიმე ნივთიერებაზე დამოკიდებული, თუ არიან თამაშზე დამოკიდებული, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ეს დამოკიდებულება ანუ ტვინის მაღალი აგზნებადობა, რომელშიც ჩართულია პრეფრონტალური ტვინი, ლიმბური სისტემა, გამომუშავდება უამრავი ჰორმონი, რომელიც რევს მთლიან ტვინის ბალანსს, მის ასე ვთქვათ, მის მოქმედებას. და რა არის ფსიქიკა თუ არა ტვინის პროდუქტი? რა თქმა უნდა. ის აზიანდება, მისი ტვინის ქერქი ზიანდება ზუსტად ისევე, როგორც ზიანდება ნივთიერების შემთხვევაში, ნივთიერების მიღების შემთხვევაში, ხანგრძლივი მიღების შემთხვევაში. ანუ ეს ნიშნავს, რომ ტვინის დაზიანება არ არის აუცილებელი იყოს გამოწვეული რაღაცა ნივთიერების ბიოლოგიური მასალით, ხო? დიახ, ბიოლოგიური მასალით. დიახ, ის შეიძლება, რომ ესეთი ძალიან მძიმე აგზნებით და ხანგრძლივი და დროში გაწერილი ესეთი აგზნებადობით და აი ამდენი ჰორმონების ჭარბი გამომუშავებით ისევე დაზიანდეს მისი ფუნქცია, როგორც ნივთიერებების შემთხვევაში. და ამიტომაც არის, რომ ძალიან ხშირად ისინი გვანან ნარკოდამოკიდებულება და აზარტომანია ფიზიკური გამოხატულებითაც კი ძალიან ხშირად გავს ერთმანეთს, როგორც ისინი ხდებიან, თქვათ, ძალიან აგრესიულები, ანუ უმართავი ქცევა აქვთ და ასე შემდეგ. ძალიან ხშირად მსგავსი გამოხატულებები აქვთ ხოლმე ჯამში. არსებობს თუ არა რაიმე ტიპის ფსიქოტიპის ადამიანი, რომელიც უფრო მიდრეკილია დამოკიდებული ქცევისკენ? არსებობს თუ ესეთი რამე რისკ ჯგუფი ადამიანებისა, ან ზოგადად ფსიქოლოგიური ტიპი? ფსიქოტიპზე იმდენად არ არის დამოკიდებული, რამდენად არის ასაკზეც და მოწყვლად ასაკზე. და მოწყვლადი ასაკი ეს არის თინეიჯერების ასაკი, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში მაინც თითქმის უმეტესობა, ისედაც თინეიჯერების ასაკი, ისედაც ძალიან მოწყვლადი პერიოდი არის და მოწყვლადი ჯგუფია ადამიანების ასაკი და თითქმის ყველაფერი, აი თუ ყველაფერი რაც შეიძლება რომ მოხდება ხოლმე ამ დროს ფაქტიურად რა. და როდესაც ვლაპარაკობთ მიდრეკილებაზე, ხო, და აი რომელი ჯგუფი შეიძლება იყოს მიდრეკილი და მოწყვლადი. აი ზუსტად ეს ასაკი არის, იმიტომ რომ ხშირად თინეიჯერობის ასაკში მოზარდებს არ აქვთ ხიფათის შეგრძნება. ანუ ხიფათი მათთვის პირიქით ხშირად არის რაღაცა მომოტივირებელი, რაღაცები გააკეთონ, ძალიან ხშირად ეთამაშებიან სიკვდილს, ამის გამო მათ ყოველთვის მაშინ თუ აი თქვენც რომ გაიხსენოთ, აი ჩვენმა მაყურებელმა რომ გაიხსენოს თავისი ასაკი, რასაც შეიძლება 14 წელს, 15 წელს ასაკში აკეთებ. ეხა მე რომ გავიხსენო, ეს აი ვერასოდეს ვერ ვიზავდი იგივეს ამ ასაკში, რაც გამიკეთებიათ 15 წელს ასაკში რისკის მხრივ, ხო, არასოდეს რაღაცა მაღალი იმიდან არ გადმოვხტებოდი და ასე შემდეგ, რაც მაშინ მიქნი ეხა აღარ ვიზავდი. ხო და აქედან გამომდინარე ეს არის ეს ჯგუფი, როდესაც მით უმეტეს, როდესაც არის ეს მოთხოვნილება რაღაცა გაზრდის, უფროსობის, ასე ვთქვათ, და გამოცადოს ის, რასაც დიდები აკეთებენ, მოკლედ ისინი არიან ყველაზე ხშირად, რომლებიც რისკავენ და შედიან ესეთ ქცევებში. მეორეს მხრივ არის რაღაცა კვლევები ჩატარებული, რომელიც დაახლოებით აი ამგვარი შინაარსის რადგან ვილაპარაკეთ ჩვენ თავის ტვინის ფუნქციონირებაზე, იყო თქვათ ესეთი მომენტი, რომ თქვათ დოპამინის გამომუშავება ერთ-ერთი ნივთიერების, რომელიც ხშირად არის ხოლმე დამოკიდებულების შემთხვევაში, მისი გამომუშავებას უკავშირდება, ეს არ არის ძალიან დადასტურებული ფაქტი, მაგრამ დაახლოებით ესეა, რომ მისი ჭარბი გამომუშავება უკავშირდება თქვათ დამოკიდებულებას ჩამოყალიბებას და სიამოვნების მომენტებს, რამდენად ყველას ტვინი ერთი და იგივენაირად რეაგირებს ამ დოპამინზე, რამდენად ყველასთვის ერთმნიშვნელოვნად რისკი შემცველია, ხო და აღმოჩნდა, რომ თუმცა ძალიან მცირეა ესეთი ადამიანების რიცხვი, მაგრამ არიან ადამიანები, ვისთვისაც ესეთი ჭარბი ჰორმონების, სხვადასხვა ჰორმონების, რა თქმა უნდა, მარტო დოპამინი აქ არ გამომუშავდება, ესეთი ჭარბი ჰორმონების გამომუშავება ხშირად არ არის ყველა ორგანიზმისთვის ერთმნიშვნელოვნად კარგი და სასიამოვნო და დამაკმაყოფილებელი. აქედან გამომდინარე
არის რაღაცა ექიმების ჯგუფი, ასე ვთქვათ, რომ მეცნიერების ჯგუფი, რომელიც ამტკიცებს, რომ ამაზე შეიძლება იყოს დამოკიდებული თვითონ ორგანიზმი, რამდენად მიმღებლურია ამ ჭარბი ჰორმონების გამომუშავებაზე, ამ დამოკიდებულების ჩამოყალიბებაში. ერთი ფაქტორი ეს არის, რატომაც როგორ შეიძლება განსხვავდებოდნენ ადამიანები, ზოგი რატო ყალიბდება, ვთქვათ, დამოკიდებულად და ზოგი რატო არ ყალიბდება. რა სოციალური ფაქტორები უწყობს ხელს დამოკიდებულების განვითარების ჩამოყალიბებაში? ედეთა ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ ძალიან ხშირად შეიძლება პირველი მოგაფიქრდეთ, რომ ის ადამიანები, ვისაც უჭირს, რომ ისინი შედიან, რომ მოიგონ თანხა და მერე წააგებენ, მერე უნდათ რომ ამოიღონ ეს თანხა და რაღაცა, მაგრამ ძალიან ხშირი არა, მაგრამ ძალიან ხშირი არის, რომ საკმაოდ შეძლებული ადამიანების პრობლემაც არის ეს. ამიტომ ვერ ვიტყვით, რომ თქვათ ფინანსური მხარე ან ამის სოციალური მხარე ძალიან გადამწყვეტი არის ამ შემთხვევაში, უფრო პიროვნულ თვისებებზე გადის, ასე ვთქვათ. სოციალურ ფაქტორებზე როცა ვსაუბრობთ, არის თუ არა ეს ფაქტორიც მნიშვნელოვანი დამოკიდებულების ქცევის ჩამოყალიბებაში, როცა ესეთი ხელმისაწვდომია რეკლამა, აზარტული თამაშების, როცა თვითონ სოციუმი გიწყობს ხელს, სახელმწიფო გიწყობს ხელს, ქალაქი გიწყობს ხელს, რომ იოლად ხელმისაწვდომი გახდეს ყველანაირი თამაშები. არის თუ არა ესეც რაღაც მაპროვოცირებელი? აუცილებლად მაპროვოცირებელია, იმიტომ რომ როგორ ის რაღაცა არის, იცით, რომ ეხლა რეკლამა თქვენ არ გამოუგონიათ, ხო, მას აქვს თავისი დანიშნულება, რომლებიც მუშაობენ ადამიანები, ის იხვეწება წლიდან წლამდე უკვე ძალიან დიდი ხანია ეს არსებობს და აქედან გამომდინარე მათ იციან მექანიზმები, როგორ მოახდინონ ადამიანის გემოვნებაზე, ფსიქიკაზე, რაღაცაზე გავლენა, ყურადღება მიიქციონ, ასე ვთქვათ, ხო, ეს დამუშავებული მეთოდი არის და კიდევ უფრო იხვეწება, რომ როგორ მიიქციოს ადამიანის ყურადღება, როგორ გახადოს რაღაცა სანდომიანი, რაღაცა ნივთი იქნება თუ პროდუქტი თუ ასე შემდეგ, ხო? და აქედან გამომდინარე ცხადია ეს არის რისკის შემცველი, რომ ადამიანის და მით უმეტეს ბავშვის და მოზარდის თვალები რომ უყურებს ახლა რაღაცას, რასაც ტელევიზორში ან ინტერნეტში ყოველნაბიჯზე თუნდაც აი რომ რაღაც გვერდებზე, სადაც გონიათ რომ მხოლოდ ბავშვი რო შედის იქ არაფერი არ ხდება, ბოდიში შეიძლება ამოუხდეს რაღაცა რეკლამა, სადაც ეს თამაშის რეკლამა არის, ან ალკოჰოლის რეკლამა, რაღაცის რეკლამა არის, ხო? ხო და აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, ეს ახდენს მათზე გავლენას, ინტერესს იწვევს ყოველ შემთხვევაში, ხო და თან ხა რეკლამის ის რა არის, რომ ზოგჯერ არის, რომ რაღაცის რეკლამას უყურებ, ხშირად გადის ტელევიზორში, ხშირად ხვდება შენ თვალსაჩინოში, მაგრამ არ გჭირდება იმ წუთას, მაგრამ როცა დაგჭირდება, რაღაც მომენტში პირველი ის გახსენდება, ხო? ჩალიქილი ინფორმაცია, ხო და ზუსტად ესეთი ვარიანტი ილექება და ილექება ყოველთვის და რაღაცა მომენტში შეიძლება ჩაიაროს კაზინოს და აი ენთოს მათ ხوار შევიდე, ხوار ნახო რა და თად მით უმეტეს იქ გარემოც ისევე არის მოწყობილი, რომ იყოს სასურველი, ხო, ადამიანისთვის ხო ცუდად რო გექცეოდნენ, იქ არ შეხვიდათ, ხო, რა თქმა უნდა და დეპრივირებულია გარემო, არ არის შუქი, სიბნელი, ყველაფერი ხელმისაწვდომია, სასმელი. შესაძლოა ეს ყველაფერი განათებასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო, რომ როგორ არის რაღაცები ჭვიანლებს, რაღაცა წითელი, რომელიც აგზნების ფერია, რაღაცა მნიშვნელოვანია. ყველა კომპონენტი გათვალისწინებულია იმისთვის, რომ იქ რო შეხო დიდი ხანი არ მოგიდუნდეს, არ დაიღალო და შეძლო თამაში. და იგივე პრინციპით მუშაობს ინტერნეტ კაზინოებიც, რა თქმა უნდა. ინტერნეტ კაზინოც. და სალომე, თუ არსებობს ეს კვლევები, სახელმწიფოები, რომლებიც რეგულაცია გაამკაცრა, თქვა გაიტანა ქალაქიდან, ზოგადად სახელმწიფოდანაც გაიტანა აზარტული თამაშის სახლები, შემცირდა თუ არა დამოკიდებული ქცევა და ზოგადად აზარტომანიის სტატისტიკა. არსებობს ესეთი კვლევები? ესეთი კვლევები მართლა გითხრათ, მე კარგად არ ვიცნობ ესეთ კვლევებს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ იარსებებს, იმიტომ რომ ჩვენ ყოველთვის უნდა ავიღოთ მაგალითები ესეთი ქვეყნებისგან, რომლებიც შეძლეს თავისი სახელმწიფოს ძალიან მაღალ დონეზე აყვანა, ხო? და მაღალი დონეზე აყვანა ხდება მხოლოდ იმ შემთხვევაში, როდესაც მისი მოქალაქეები არიან კარგად, ასე ვთქვათ. იმიტომ რომ ეხლა მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მთავრობის ერთ-ერთი და ჩვენი სახელმწიფოს ერთ-ერთი ინტერესი არის, რომ ვთქვათ, ეს კაზინოები, ეს არის ბიზნესი, რომელიც იხდის გადასახადებს. ამ გადასახადებით ძალიან ბევრი სხვა რაღაცა კეთდება იმაში სახელმწიფოში, ხო, მაგრამ ნახეთ როგორი ეს არის, გავიგე, კარგი ეს არის მათი მხრივ არგუმენტია, მაგრამ მეორეს მხრივ, ხო, რაც უფრო ბევრი გაუბედურებული მოქალაქე გეყოლება ქვეყანაში, ქვეყანა
ღარიბდება, უბედური ადამიანები ვერ ქმნიან კარგ ქვეყანას. მაგრამ მხოლოდ შეუძლიათ რომ ბედნიერ ადამიანებს, ვინც კარგად არიან, ვისაც აქვთ ძალა, რომ იმუშაონ, არ აქვთ დეპრესია, ხო დეპრესია პირდაპირ არის უძალობასთან, სისუსტესთან, ვერკეთებასთან, ხო პირდაპირ მანდმინდის ასოციაცია და უბრალოდ მდგომარეობა ზუსტად ეს არის და აქედან გამომდინარე ბედნიერი ადამიანები აშენებენ კარგ სახელმწიფოს და ამას სანამ არ გაიგებენ ვინც უნდა გაიგოს ეს ყველაფერი ხო მანამდე არ ამგონია რამე ისეთი მნიშვნელოვანი ცვლილება მოხდეს და ცხადია სადღაც გატანა ამ ყველაფრის ხო აი მაგალითად ავიღოთ ამერიკის მაგალითი სტყუილა გაიტანეს უცებ მათ არ ჭირდებოდათ ეს ბიზნესი როგორც გადასახადები როგორც შემოსავალი ამ ქვეყანას ერთ-ერთი უდიდესი ბიზნესი არის ამ ქვეყანაში ხო სტყუილა გააკეთეს ეს ყველაფერი სულელები არიან და რა თქმა უნდა ხარ როდესაც ერთ ქალაქშია ხო იმ ქალაქში სულ ვერ ჩადიხარ ხო აი იმ ინტენსივობით რომ საბოლოო ჯამში იმას რა ქვია ეს მიება დასვენებას და მიება ნამდვილ გართობას თუ თქვა ამას გართობა ქვი რა თქმა უნდა ხო და აქედან გამომდინარე უნდა ავიღოთ რაღაც ესეთი მაგალითები არის თუ არა ეს მოძრაობა რაიმე ან თუ უჩანს ფირი ამ მოძრაობას ხო რა ვიცი თუ ხდება არ ვიცი ჯერჯერობით მე არ ძალიან ბევრი ადამიანი მოდის ჩვენთან მაგრამ თქვა არ არის ჯერ როგორ თქვა ესე ჩამოყალიბებული ეს ან მოძრაობად ან საინიციატივო ჯგუფად რაღაცა ან ადამიანების ახლობლები მაინც რომ მათ დაიწყონ ამაზე ლაპარაკი და მოთხოვნა და ასე შემდეგ იმიტომ რომ როგორც ჩანს თავისით არაფერი არ კეთდება ქვეყანაში და თან ყველაფერს ვერ გააკეთებს და ვისაც რა გვიჭირს ვისაც ჩვენ ტკივილი რა არის რა თქმა უნდა ჯობია რომ იმაზე კონცენტრირდეთ და იმდენი ადამიანი არის ვინც არის დამოკიდებული და მართლაც გაუბედურდა და რომ მათი ოჯახის წევრები რომ შეიკრიბონ და ერთხელ მაინც მოითხოვონ რაღაცა ძალიან დიდი ძალა იქნება მე დარწმუნებული ვარ და მათი ხმა კარგად გაგონილი იქნება ვინც უნდა გაიგონოს მე როცა მოვიძიე გადაცემის უსამზადებოდი მოვიძიე სტატისტიკა და არ არსებობს ჩვენ არ გვაქვს სტატისტიკა რომელიც იქნება ან სახელმწიფოს ან არასამთავრობოს მიერ გაკეთებული რა რაოდენობით დამოკიდებული ადამიანი ყავს თამაშებზე დამოკიდებული და ეს რა ჯგუფია როგორი ასაკობრივი ჯგუფია როგორ ფიქრობ ესაც ხომ არის ერთ-ერთი პრობლემა თუ არ ვიცით პრობლემა არ არის შეფასებული ფაქტობრივად ჩვენ არ გვაქვს დიაგნოზი დასმული რა გვჭირს ზუსტად ხო ეს არის ერთ-ერთი აუცილებელი პირობა რომ მიხვდე რა ხდება შენს თავს ხო რომ გადადგა რამდენ ადამიანზე ვსაუბრობთ რა საჭიროებებზე ვსაუბრობთ ესეთი ციფრები არ არსებობს ხო ნამდვილად არ არსებობს და ეს ძალიან ცუდია თუნდაც აი მაგალითად ნარკოდამოკიდებულთა რიცხვიც კი რომელიც თითქოს კიდე უფრო მეტად ხდება ეხა აღრიცხვენება იმიტომ რომ გლობალური ფონდის პროექტები რომლებიც თქვა ჩანაცვლებით თერაპიებს ახორციელებენ იმის ფარგლებში შესაძლებელია დათვლადი გახდა მაგრამ თქვა საფთიაქო ნარკომანია ეს მონაცემებიც არ გვაქვს რამდენი ბავშვი არის ამაში ჯართული იმიტომ რომ ყველაზე მეტად ჩვენ ვიცით რომ რაღაც 30 წლამდე 14-დან 30 წლამდე არის ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ვინც მოიხმარს საფთიაქო წამლებს ასე ვთქვათ ნარკოტიკებს სალომე მე ვიცი თქვენს ორგანიზაციას აქვს დაუგროვდა სამწუხაროდ მაგრამ დაუგროვდა ეს პრაქტიკა და დიდი პრაქტიკა და თქვენ მუშაობთ ზოგადად სარეაბილიტაციო პრინციპების და მულტიდისციპლინარული გუნდის მიდგომით ადამიანთა ვისაც აქვს თამაშსა დამოკიდებულების სინდრომი აზარტომანებს ეგრეთ წოდებთან მუშაობთ და შეიძლება მოგვიყვა ამ შესახებ ზოგადად რა დავანახოთ ჩვენ მსმენელს რა პროცესია რამდენად იმედიანია და საიმედოა რეაბილიტაცია დამოკიდებული ადამიანის ხო ძალიან დიდი მადლობა რომ ხაზე გავსვით იმიტომ რომ მართლა ჩვენ ძალიან დიდი პრაქტიკა დაგვიგროვდა ძალიან ბევრი ადამიანია ვინც მოგმართავს და ჩვენი პროგრამა რომელიც ეკუთვნის ამერიკელ ფსიქიატრ ანათინა მიშერს რომელთან ერთად ნათია ფანჯიკიძემ ჩვენი პროგრამის ხელმძღვანელმა იმუშავა და ჩამოიტანა საქართველოში და დანერგა აქ ზუსტად მაგას გულისხმობს ამ მულტიდისციპლინარულ მიდგომას ზუსტად იმიტომ რომ ჩვენ ვუტევთ ამ დაავადებას ასე ვთქვათ ყველა მხრიდან ცნობიერ არაცნობიერ ყველა დონეზე
ასე ვთქვათ, იმისთვის რომ ნებისმიერი დამოკიდებულება ხო აი კიდე გამომრჩა რომ მე თქვა არასოდეს როგორ ვთქვა ცარიელ ადგილას არ ჩდება. ყოველთვის არის რაღაცა პრობლემა, რომელიც უძღვის წინ. შეიძლება ეს იყოს რამე ფსიქიკური პრობლემა, შეიძლება იყოს მათ შორის დეპრესია, რამე ტიპის ნევროზი, შეიძლება იყოს რაღაცა მნიშვნელოვანი როგორ ვთქვა შინაარსები ადამიანის ფსიქიკაში, რომელიც მე პოულობს გამოსავალს ზუსტად ესეთ თამაში და გარბის რაღაცა რეალობიდან ამ გზით. ანუ ყოველ არასოდეს ცარიელ ადგილას ეს არ ჩდება და ეს ზუსტად აი აქ ვართ ჩვენ, რომ რადგან ეს ცარიელ ადგილას არ ჩნდება, ესე იგი ეს რადგან არის შედეგი და არ არის მიზეზი, აი ზუსტად აი ამ მიზეზებს პოულობთ და მიზეზების აღმოფხვრა გვინდა. და ჩვენი გარემო პირველ რიგში აი ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ გარემოს, რომ სად მოდის ადამიანი, ის ადამიანი, რომელსაც ზოგჯერ თავისი თავიც კი არ უყვარს და ხშირად მისი ოჯახის წევრებიც კი მასზე გაღიზიანებულები არიან, ხო, სად მოდის ის აუცილებლად აი ამას ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევთ, რომ მოვიდეს იქ, სადაც დახვდება ძალიან აი როგორ ვთქვა, ძალიან თბილი და კარგი გარემო იმისთვის, რომ აი სიყვარული არის ის, რაც ყველა პრობლემას შეუძლია რომ მოაგვაროს, როდესაც შენ ვიღაცას უყვარხარ და გრძნობ ამას. და აქედან გამომდინარე ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ადამიანი მოვიდეს იქ, სადაც ის უყვართ, სადაც მას დახვდება რაღაცა თავისი ოჯახივით, ეს პატარა გარემო, რომელშიც მოდის, იქ იკრიბებიან ადამიანები, რომლებსაც ყველაზე მეტად ესმის მათი მსგავსი პრობლემები აქვთ, ხო, და ამიტომ არ არის რომ ხდება ადამიანები, რომლებსაც წარმოდგენა არ აქვთ ის რაზე ლაპარაკობს, ხო? და შესაძლოა ან თქვენ საუბრობთ ახლა უპირობო მიღებაზე ადამიანი რომელიც მოდის სივრცეში. ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ, რომ ეს არ იყოს რაღაც ფორმალური გარემო, ეს პირიქით უნდა იყოს ძალიან თბილი და მოსიყვარული გარემო, სადაც ადამიანი მოდის და გრძნობს თავს ძალიან მნიშვნელოვნად და მოდის კიდევ ერთხელ ვიძახი იმ ჯგუფში ადამიანებს, რომელსაც მისი ძალიან კარგად ესმის და ყველა თერაპევტი ამ წუთას 5 თერაპევტი ემსახურება ამ პროგრამას, 5-ვე თერაპევტი თავის მიმართულებით მუშაობს და აი ამ მიმართულებაში, აი ამ პროცესში უკვე ზედაპირზე ამოგვაქვს ის არაცნობიერი თუ აი რაღაცა დამალული შინაარსები, რომელიც ზოგჯერ ძალიან მტკივნეულია, ზოგჯერ შეიძლება ძალიან ის იყოს აი რაღაცა ღია ჭრილობასავით იყოს, ხო და აი აქ ვიწყებთ ამის მუშაობას, ამის მოშუშებას, ამის კურნალობას, ხო, რომ იმისთვის რომ ადამიანი არ იყოს დაფლეთილი შინაგანად და არ ქონდეს დანაწევრების შეგრძნება, რომ მას ქონდეს მთლიანობის შეგრძნება და სრულფასოვნად გამოავლინოს თავისი თავი არა მხოლოდ ერთი მიმართულებით ცხოვრებაში, არამედ გაშალოს თავისი შესაძლებლობები და თავისი თავი. რა როლი აქვს ამ რეაბილიტაციის პროცესში ოჯახს? ადამიანებს საიდანაც მოდის თქვენი კლიენტი, თქვენი ბენეფიციარი? ოჯახს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, მაგრამ როგორც გითხარით, ძალიან ხშირია ეს ფრუსტრირება, თქვათ, ჩვენი კლიენტების მიმართ, ანუ ოჯახის მხრიდან, იმიტომ რომ მათიც ძალიან კარგად მესმის ახლა, როდესაც თქვათ, შვილი გაგიყიდის ყველაფერს და დაგტოვებს გარეთ დამდევალს აკიდებს, თქვათ, ძალიან ძნელია ხოლმე, რომ ემპათიურობა ხო გამოავლინონ, მაგრამ მეორე მხრივ, როდესაც ისინი ატყობენ, რომ ისინიც ხვდებიან, ხო, რომ ეს არ არის მხოლოდ ჩვევა, რაღაც მავნე ჩვევა და მათი უბრალოდ ამოკვიატება, რომ გინდა თუ არა უნდა ითამაშონ, ხო ხვდებიან, რომ არის რაღაცა საქმე აქვთ, რაღაცა მართლაც უკონტროლო რაღაცა დაავადებასთან. აი მართლაც რაღაცა ესეთი ეს დამოკიდებულება უკვე აღარ არის აღქმული როგორც მავნე ჩვევა, რომ ხვდებიან, რომ ადამიანი იცვლება, მისი ფსიქიკა იცვლება, რაღაცა ისეთ პროცესში არის შესული, საიდანაც მარტო გაუჭირდება გამოსვლა და აქედან გამომდინარე მუშაობთ ჩვენ ამაზეც, რომ მათი ცნობიერება ავამაღლოთ, რასთან აქვს საქმე, რას ნიშნავს ეს დამოკიდებულება. საერთოდ არის თუ არა მართლა ეს მავნე ჩვევა, თუ ეს არის მართლა რაღაც მხრივ დაავადება, აი გავარკვიოთ ამ ყველაფერში მაქსიმალურად შევეცადოთ, რომ ყველა ერთად მოვაგვაროთ პრობლემა, რაც მათ უდგათ. ძალიან ხშირად შემჩნევია ხოლმე ოჯახის წევრების მხრიდან პოზიტიური დისკრიმინაცია თუ არც კი ვიცი რა ქვია მას, როცა ადამიანი, რომელიც ოჯახის წევრი, როცა თამაშობს, როცა ამ პროცესშია და მასთან დამოკიდებულება ღვივდება და ამ პროცესს თითქოს არ აქცევენ ყურადღებას. შემდეგაც
მწკივნეულია, რომ ვერ უღმავდებიან. ან კიდევ უბრაზდებიან, ან სახლიდან აგდებენ, ან სხვადასხვანაირი ეს ოჯახი, ასე ვთქვათ, ავერაკეთებს მხარდაჭერას ამ დროს და ჩემი გადაცემის მიზანი ზუსტად ეს იყო თქვენი მოყვანის სტუმრად ზუსტად ეს იყო, რომ ოჯახებს მივცეთ რაიმე ტიპის რჩევები. იმ ოჯახებს ახლა რომლებიც ამ პრობლემის ქვეშ არიან, სადაც დამოკიდებულების მდგომარეობა აქვთ, რა უნდა გააკეთონ, როგორ უნდა გაუკეთონ мотивация თავის ოჯახის წევრს, რომ მოვიდეს სპეციალისტამდე. ან ხო, საკმაოდ რთული შეკითხვა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ჯერ ერთი რომ ძალიან ინდივიდუალური შემთხვევებია ყოველთვის, მაგრამ მეორეს მხრივ არის და ძალიან ძნელია ესეთი უნივერსალური რჩევის მიცემა, მაგრამ არის როგორი მომენტი, იცით, რომ ძალიან ხშირად სანამ ადამიანი რაღაცა არ ჩავაბს კერამდე თვითონ პიროვნულად, ხო ძალიან უჭირთ ხოლმე, რომ აღიარონ, რომ მათ რაღაცა პრობლემა აქვთ. აი, ყველაზე რთული მომენტი ალბათ აი ამ პროცესში ეს არის. პრობლემის აღიარება. პრობლემის აღიარება, ხო, იმიტომ რომ ხვდებიან მშობლები, დედები, მამები ხვდებიან, რომ ეს აქ პრობლემა, მაგრამ ეს არ უნდა ამ პრობლემის აღიარება, იმიტომ რომ ჯერ კიდე ერთობა, ამიტომ ჯერ კიდე კარგად არის, თუნდაც ის რომ ის აგებს და გაბრაზებულია და ვალებს იღებს, ხო, მე ის პროცესიც რომ უნდა იშოვოს ფული, რომ გადაიხადოს, ესეც კი რაღაცა ერთგვარი თავგადასავალი არის ხოლმე და აქედან გამომდინარე, სანამ მართლა ბოლომდე ფსკერამდე არ ჩავლენ, ძალიან უჭირთ ხოლმე იმის გააზრება, რომ საბოლოო ჯამში ძალიან დიდი ცვლილება გაინიცადეს პიროვნულად და ფსიქიკურად. აქედან გამომდინარე, ყველაზე დიდი პრობლემა ეს არის ზუსტად მშობლებს ეს უჭირთ რომ გააგებინონ რომ მას დახმარება ჭირდება სანამ ის ამ პროცესშია და თვითონ არ მიხვდება. ალბათ ვიტყოდი ამას რომ პირველ რიგში ეს ხელშეწყობა ამ ვალების გადახდის ალბათ ბეთანა იყო გეუნებით ფრთხილობდა მესმის ოჯახის როდესაც ხვეშველი მოდის და გეუნება რომ რამე დამემართება თუ ვალებს არ გადამიხდე, ხარ ძალიან ძნელია რომ ესე არქნა, მაგრამ მეორეს მხრივ აი ამით ხელშეწყობა და დაყოლა მათ მანიპულაციაზე, ხო, ეს არის ძალიან დროებითი გამოსავალი, იმიტომ რომ ძალიან ხშირად მე გადაუხდიან ვალებს, მე ეს შვილებიც ეუნებიან რომ მეც აღარ ვიზო, მე ისევ იგივე წრეზე მიდიოს, მოკლედ რა. ანუ შესაბამისად ვეცადოთ რომ ძალიან თუ არ არის ეს უკიდურესი მდგომარეობა, არ დავეხმა, ხელი არ შევუწყოთ ამ ჩვევის გამომუშავებას, რომ ეს შეუძლია რომ სხვას გადასცეს თავის პასუხისგებლობა და სხვას აშევნინოს ამის ფული, ასე ვთქვათ. და რა იქნებ ამითი უფრო მალე მივიდეს ის დასკვნამდე, რომ მის ძალებში უკვე აღარ არის თვითონ გადაიხადოს, მის ფსიქიკას აღარ შეუძლია ამდენი ნერვიულობა და მივიდეს დასკვნამდე, რომ ეს უკვე ესაჭიროება დახმარება. რამდენადაც ეს შესაძლებელია, თუმცა კიდევ ერთხელ ვიძახი, რომ ეს იმდენად ინდივიდუალურია ყველა და იმდენად მესმის მშობლების, რომლებიც თავის შვილებს ესეთ მდგომარეობაში უყურებენ, ძალიან ადვილია შორიდან ესეთი რჩევის მიცემა, თუმცა თუ შესაძლებელია რაღაც მომენტებში ამის გათვალისწინება, კარგი იქნება, რომ გაითვალისწინოთ, რომ თუ ხელს არ შეუწყობთ მას, იქნება ის მალევე მიხვდეს, რომ უკვე ფსკერზეა. იმიტომ რომ მთელი ენერგიის დახარჯვა მიდის ამ თანხის შოუნაში და დახმარებაში და ჯობს რომ ეს ენერგია დაიხარჯოს мотивაციის შექმნაში, რომ დაანახო შვილს, დაანახო ოჯახის წევრს, რომ ეს პრობლემაა და ამ პრობლემას უნდა მოვლა და მეორე ხარისხოვანი პრობლემა იმ თანხის შოვნა და იმ ვალების გასტუმრება, რომელიც ამ ძირითად ფუნდამენტალურ პრობლემას მოყვება ხოლმე. სალომე, როგორია ხოლმე თქვენი ესეთ და მარტივი სტატისტიკა, ვინ მოდის, ვინ მოგმართავთ პირველ რიგში, თვითონ ადამიანი რომელიც დამოკიდებულია თუ მისი ოჯახის წევრი, რა ხდება ხოლმე პირველ? ხშირად მისი ოჯახის წევრები, კი, მაგრამ არის ხშირად მოგმართავენ რომ როგორ გავაცნობიერებინოთ, როგორ მოვიყვანოთ თქვენამდე, არის მომენტი, რომ უკვე თქვათ ადამიანს გაცნობიერებული აქვს და უნდა მოსვა და თვითონ მშობელი ეძებს სერვისებს და ესე გვაგდებენ და არის რა თქმა უნდა შემთხვევები, როდესაც თვითონ მოდიან მეგობრების დახმარებით და ასე შემდეგ. ძირითადად ესე მოგმართავენ ხოლმე. თვითონ სარეაბილიტაციო პროცესი რამდენი ხანს გრძელდება? სარეაბილიტაციო პროცესი ხოთაშორის არის ხანგრძლივი და ახლა გეტყვით რატო არის ხანგრძლივი, იმიტომ რომ თვითონ დამოკიდებულებაც რიგ შემთხვევაში არის ძალიან ხანგრძლივი, თუ არ არის ისეთ დიდ თანხებზე მალევე არავიდა ადამიანი ისეთ დიდ თანხებზე, რომ უკვე ჩიხში შევა.
განსაკუთრებით დამოკიდებულების დროს ძალიან დიდი ხანი არის ხოლმე ეს დამოკიდებულება. ქრონიკული მდგომარეობა. თითქმის როგორც უკვე ქრონიკული მდგომარეობა. ხო, და აქედან გამომდინარე ხა წარმოიდგინეთ როგორი მომენტია, რომ ჯერ უნდა იმუშაოთ იმაზე, რომ შეუნარჩუნოთ რემისია, ანუ გამოვიყვანოთ ამ მდგომარეობიდან, რაც შეიძლება დიდი ხანი არ ჩავარდეს, ასე ვთქვათ, არ ითამაშოს ან ნარკოტიკი არ მოიხმაროს. მერე უნდა მართლა დავასწავლდეთ ჩვენ კამარას ვეძახით ხოლმე ცხოვრების სკოლასაც, რომ უკვე სხვა რეალობაში იწყებთ ცხოვრებას. ნარკოდამოკიდებულების შემთხვევაში სიფხიზლის რეალობაში, აზარტომანიის შემთხვევაში უკვე სხვა რეალობაში, სადაც არ არის ეს მაღალი აგზნებადობა ჩართული. ხო და აქედან გამომდინარე უნდა მე ახალ რეალობაში გადავიდეს, ახალ რეალობაში ისწავლოს კომუნიკაციაც, აი ესეთი მარტივი რაღაცები, კი აი შეიძლება მართლა ისე ჟღერს, მაგრამ აი ზოგჯერ ეფხიზელზეც კი არ ძალიან დიდი ხანი არ ულაპარაკიათ ადამიანებს არასოდეს და თქვა აი ამ თამაშის გარდა საუბრები არ ქონიათ. არასოდეს აი ძალიან დიდი ხანია სხვა ადამიანებთან კომუნიკაციის ძირითადი საშუალება. ხო და ეს ან წამლის მოპოვების პერიოდია კომუნიკაციის საშუალება და ხშირად არის ხოლმე რომ აი არ სხვა თემებზე, სხვა რაღაცებზე არ ულაპარაკიათ ადამიანებს სხვა ადამიანებთან. აი ესეთი ელემენტარული რაღაცების თავიდან დასწავლაც კი ხდება. მერე არის ძალიან ბევრი მომენტები, როდესაც უნდა აღდგეს ფსიქიკური პროცესები, რა თქმა უნდა, წამლების და მედიკამენტების დახმარებით, მაგრამ მეორე სკოლურ რაღაც მომენტში ბუნებრივადაც უნდა დადგეს ეს სტაბილურობა და ადამიანის ორგანიზმი შეეჩვიოს ამ რიტმში მუშაობას, ხო, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ როგორც ვილაპარაკე უკვე ნივთიერების შეშვების დროს და თუნდაც ესეთი მაღალი აგზნებადობის დროს ირევა მთლიანი თავის ტვინის ფუნქციონირება, მეტაბოლიზმი თავის ტვინის და აქედან გამომდინარე ის გადადის არაბუნებრივ მუშაობის მდგომარეობაში და ხა ის უნდა დაბრუნდეს ბუნებრივ მდგომარეობაში და ადამიანი ამასაც უნდა შეეჩვიოს. ხო და ამიტომ არის ხოლმე თითქმის ჩვენ ვიძახით რომ 6 თვე არის ყოველთვის მინიმალური, თუმცა წელიწადი ნახევარი არის რეალური რეაბილიტაცია, ამდენი ხანი რომ გაგრძელდეს, მაგრამ სამწუხაროდ ყოველთვის არ გვეძლევა ამის საშუალება დაფინანსებიდან გამომდინარე, რომ ეს ხელმისაწვდომი და უფასო იყოს ჩვენი ბენეფიციარებისთვის. ძალიან დიდი მადლობა სალომე, ჩვენ გადაცემა ფინალისკენ მიდის. დავამშვიდობოთ ჩვენს ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის, იმედია რომ მივა ჩვენი საუბარი გამდევინს უნდა მოისმინოს, ვისთვისაც საჭირო ვართ და რა თქმა უნდა შევძლებთ რომ მოგმართონ, გვიპოვოთ Facebook-ზე და ძალიან გაგვიხარდება ყველას მიღება ჩვენ ოჯახში. გამშვიდობებით ძვირფას მსმენელებო, შეგახსენებთ რომ ჩვენთან გადაცემაში რეაბილიტაცია დღეს ყავდა სტუმარი სალომე ფანჯიკიძე, რომელიც წარმოადგენს ფსიქოთერაპიის სახლ კამარას ფსიქოლოგს. კამარა მუშაობს სხვადასხვა ტიპის დამოკიდებულების მართვაზე და მათ შორის ჩვენ გადაცემის დღევანდელი თემა იყო როგორ გავუმკლავდეთ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებულ ქცევას და სალომეს მოусმინეთ ჩანაწერს განმეორებით, თქვენ შეგიძლიათ მოისმინოთ ყველაფერი ის ინფორმაცია, რაც შეეხება აზარტული თამაშების დამოკიდებულების მართვას. კარგად ბრძანდებოდეთ, შეგიძლიათ ჩვენ გადაცემა განმეორებით მოისმინოთ ხვალ შაბათს 12 საათზე. Კარგად იყავით.